მართლმადიდებლური სამყარო დღეს ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს ზეიმობს. ნათლისღება ახალი აღთქმის ერთ-ერთი უმთავრესი საიდუმლო და ქრისტიანული დღესასწაულია, რომელიც ყოველი წლის 19 იანვარს აღინიშნება. ამ დღეს სახარების თანახმად იოანე ნათლისმცემელმა მდინარე იორდანეში მონათლა იესო ქრისტე. ნათლისღების დღესასწაულზე წყლის კურთხევის მსახურება დიდი აიაზმაც სრულდება და ნაკურთხი წყალი მთელი წლის განმავლობაში ინახება. ამ დღეს ასევე ღვთის განცხადება ეწოდება, რადგანაც სწორედ მაშინ განცხადდა პირველად წმინდა სამება. ძენათელს იღებდა სული წმინდა მტრედის სახით ჩანდა, ხოლო ციდან ისმოდა მამის ხმა: ესე არს ძე ჩემი საყვარელი, რომელმე სათნო ვიყავ. ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულისადმი მიძღვნილი საზეიმო წირვალოცვა აღევლინა მარნეულის დავით აღმაშენებლის სახელობის საკათედრო ტაძარში. ზიარების, ქადაგების და წყალკურთხევის რიტუალი ტაძრის წინამძღვარმა მამა ილია ჭიღლაძემ შეასრულა. მან მრევლს დღესასწაული მიულოცა და რწმენის გაძლიერებისკენ მოუწოდა. ვენ იცით, რომ ამ დღეს განცხადდა უფალი საზეიმოდ, გაისმახმა მამისა, ესე არ ძე ჩემი საყვარელი, რომელიმე სათნო ვიყავ, და დაადგა მას ტრედის სახით სული წმინდა გარდამომავალი ზეცით, და იხილა ეს იოანემ, და იქ ყოფდებმა და ამითი გამჟღავნდა და გაცხადა, რომ ეს არის უფალი, ჭეშმარი და ძე მთისა, ქრისტე მაცხოვარი. და დღესვე ეწოდება ამ დღეს ნათლისღება, რადგანაც იგი ინათლება იოანეს ხელით იორდანის წყალში. მდინარე იორდანე ეს განსაკუთრებული სიწმინდისა და ისტორიის მქონე მდინარეა. ძველი აღთქმის ისტორია იორდანის გარშემო ვითარდება. იორდანე ეს არის სიმბოლო უფალთან მიახლოებისა და უფალთან მისვლისა. იორდანე იქცა წყლად ცხოველად, განწმენდელად მთელი დედამიწისა და ყოველთა სტიქიონთა და პირველ რიგში წყლისა. შესდგარა უფალმა თავისი უწმინდესი ფეხი მდინარე იორდანეში, ამითი რა თქმა უნდა იორდანეს მიანიჭა ნათელი და სიწმინდე და იორდანის საშუალებით მთელს დედამიწას. თქვენ იცით, რომ იოანე ეკითხება მას: როგორ შეიძლება მე მოგნათლო შენ, როცა მე შენი თასმის შეკვრის ან გახსნის ღირსიც არა ვარ? და უფალი პასუხობს, რომ აღასრულე ის, რაც დაწერილია. და რა უნდა აღესრულებინა? ნიშნად უფლის თავმდაბლობისა მიეღო უფალი ნათლისცემით, წყლით. განა უფალ სჭირდებოდა ნათლობა? რა თქმა უნდა არა, უფალი თავადაა ნათელი. მაგრამ მან აღასრულა ნიშნად თავისი თავმდაბლობისა და ასევე ნიშნად მაგალითისა, რომ ჩვენც გავიმეოროთ იგივე, რომ წყლით ნათლობა არის აუცილებელი ნიშანი ქრისტიანისათვის, რომ განიწმინდოს იგი და დაიწყოს ახალი ცხოვრება ქრისტეში. ამიტომაც ქრისტიანობის საწყისი ეს არის ნათლობა, თქვენ იცით. გვირგვინდება იგი ზიარებით, ანუ ევქარისტიით, ხოლო საწყისი, პირველი საფეხური, ეს არის ნათლობა. ნათლობით თქვენ იცით, რომ ადამიანი იბადება სულიერად, მიეტევება ყოველი ცოდვა და ხდება ქრისტიანი, ანუ ქრისტესთან ყოფი და ქრისტეს ნაწილი. ნათლობისას, ყოველი ნათლობისას ადამიანზე გადადის სული წმინდა. და ნათლობა, ჭეშმარიტი, არის ერთი და განუმეორებელი. არ შეიძლება მეორეჯერ ნათლობა ან მესამეჯერ. როგორც ერთხელ ჯვარს ეცვა უფალი, ერთხელ დასაფლავდა და ერთხელ აღდგა, ასევე ერთხელ ხდება ნათლობა. ნათლობა სიმბოლო არის, მოციქული პავლე ბრძანებს, რომ ქრისტესთან ერთად ვსაფლავდებით, ქრისტესთან ერთად აღდგებით. ანუ წყლის დასხმა, წყალში ჩაძირვა, სამგზის ნიშანია სამი დღე საფლავში ყოფნისა. ხოლო წყლიდან ამოსვლა, ეს არის ნიშანი საფლავიდან აღდგომისა. ანუ ჩვენ ადამიანები, უბრალო ქრისტიანები, უფალი იესო ქრისტესთან ერთად გავდივართ სულიერად იმ გზას, რაც თვითონ უფალმა იესომ აღასრულა და განახორციელა. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს იყოს ჩვენ ყოველთა თანა. ამინ. დავას დაესწარეთ, ყოველთვის დალიეთ, ანისხურეთ, დაიზილეთ კივანი ადგილი
ასხურეთ სახსაც, ასხურეთ ბავშვებსაც და ასე შემდეგ. რადგანაც წყალი ესე, რომელიც იკურთხება დღეს, იკურთხება ძალითა იორდანისათა და მას აქვს იორდანის სულიერი მადლი და ძალა, იგივე მნიშვნელობა და იგივე მადლი, რაც ჰქონდა თავად იმ წყალს იორდანეში, როცა უფალმა ფეხი შედგა იქ. ვერთმა დაგლოცო და გაგლოცო და მრავალს დაესწრო. დღევანდელი წყინარის ყველას ულოცამ ბედნიერობა და ჯანმრთელობას დღევანდელი დღეს ყველას. დღევანდელი დღეს ნათლობი დღეს გილოცავ, ულოცავ ყველას. ყველას საქართველოს. ულოცავ ყველას.